გამარჯობა ბიემდის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი რუსეთში რუსი პროპაგანდისტის და მისი სტუმრების ვიზიტს გამოეხმაურა ღარიბაშვილის თქმით სახელმწიფო უწყებებმა გუშინ კანონის სრული დაცვით იმოქმედეს ხოლო ნაციონალურმა მოძრაობამ სიტუაციით ისარგებლა დესტრუქციული კმედებები განახორციელა ვლადიმერ პოზნერს რომელიც ასევე არის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე არ დაურღვევია კანონი ოკუპაციის შესახებ მას და მის თანხლებ პირებს ჰქონდათ ეგრეთ წოდებული COVID პასპორტები და უარყოფითი პასუხები PCR ტესტებზე ასე რომ ქვეყანაში შემოვიდნენ სრულად კანონის დაცვით რაც შეეხება სტუმრების შეკრებას ერთ-ერთ დაწესებულებაში რეგულაციების გაუთვალისწინებლად ეს ჩვენთვის მიუღებელია არის დარღვევა და შესაბამის უწყებებს ჰქონდათ შესაბამისი რეაგირება დაჯერინდა როგორც დაწესებულება ისე ყველა დამღვევი პირი განაცხადა პრემიერმა დღევანდელ მთავრობის ხდომაზე პრემიერმა ორი ახალი მინისტრი წარადგინა თუმცა ხდომის დასრულების შემდეგაც ახალი არც ძველი მინისტრები ეგრეთ წოდებულ მედია ოთახში არ გამოჩენილა. თელარა გელონტია გვეტყვის მეც, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში იმყოფება. თელარა მოგესალმებით, იკისმით. დიახ, ბექა, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მთავრობის ხდომის დღის წესრიგში დღეს 12 საკითხი იყო შეტანილი, მაგრამ ხდომის შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნე, არც ერთი მინისტრი არ ჩამოსულა მედია ოთახში, არადა დიდი ალბათობით ყველა საკითხი მინისტრთა კაბინეტმა მოიწონა და დაამტკიცა. საკითხები შეეხებოდა სხვადასხვა თემატიკას, მაგალითად, ნათია თურნავა იყო მომხსენებელი თემაზე, რომლის თანახმად სავარაუდოდ ფრონტერა ჯორჯიას თანამშრომელთა გარკვეულ ჯგუფს აღმოუჩენენ სოციალურ მწეობას, ასევე ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა მომზადებული ორი საკითხი, ერთი შეეხებოდა საგადასახადო შეთანხმებების გაფორმებას გარკვეულ ბიზნეს კომპანიებთან, ასევე ერთ-ერთი საკითხი შეეხებოდა ზოგიერთი მეწარმე სუბიექტისთვის მაღალმთიანი საწარმო სტატუსის მინიჭებას. საკითხის გარეშე არც ჯანდაცვის მინისტრი იყო მთავრობის დღევანდელ ხდომაზე. დღის წესრიგიდან ირკვევა, რომ დღეს დაამტკიცეს სავარაუდოდ რეგლამენტი ლაქს აღებავებში ტყვის შემცველობის განსაზღვრის შესახებ. ფიქრობ, საზოგადოება იმსახურებს იყოს საქმის კურსში იმ საკითხებზე, რომელსაც მთავრობა ამტკიცებს და ამისთვის ვართ მედია, მაგრამ ჩვენი თხოვნის თუ მოთხოვნის მიუხედავად დღეს კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ არც ერთი მინისტრი მედია ოთახში არ ჩამოსულა და სამწუხაროდ ასეთი ფაქტები ძალიან გახშირდა ბოლო პერიოდში მთავრობის სხდომებზე. ამიტომ ახლა მიწევს მაყურებელს ვესაუბრო მხოლოდ იმაზე, რაზეც ისაუბრა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის სხდომის დაწყებისას. როგორც უკვე ვთქვით, პირველ რიგში მან მადლობა გადაუხადა ფინანსთა და იუსტიციის უკვე ყოფილ მინისტრებს, ვანო მაჭავარიანს და გოჩა ლორთქიბანიძეს და წარადგინა ახალი მინისტრები. ფინანსთა მინისტრის პორტფელი ირაკლი ღარიბაშვილმა ჩააბარა ლაშა ხუციშვილს, რომელიც ამ დრომდე იყო ივანე მაჭავარიანის მოადგილე და წლებია მუშაობს ფინანსთა სამინისტროში, ხოლო იუსტიციის მინისტრი გახდა რატი ბრეგაძე. აღსანიშნავია ისიც, რომ არც მთავრობის ხდომაზე და არც ხდომის შემდეგ ახალი მინისტრებიც არ გამოჩენილან მედიასთან და არც პრემიერს ვთქვათ მიუცია მათთვის რამდენიმე წუთი, რომ წარმოედგინათ თავიანთი ხედვები, არც რაიმე საჯარო დავალება მიუცია დღეს ირაკლი ღარიბაშვილს ახალი მინისტრებისთვის. ერთადერთი მან ვრცლა ჩაიკითხა ახალი წევრების, მთავრობის ახალი წევრების ბიოგრაფია. გოჩა ლორთქიბანიძე, ასე ბატონი ვანო მაჭავარიანი გადადგნენ თანამდებობიდან. ბატონი ვანო მაჭავარიანი აპირებდა გადადგომას შეგვიძლია დეკემბრის თვეში, როგორც მან აღნიშნა, მაგრამ ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ რამდენიმე თვე გააგრძელებინა მუშაობა. მინდა მას ჩვენი მთავრობის, ჩვენი გუნდის სახელით გადაუხადო მადლობა, რაც შეეხება ჩვენი მთავრობის ახალ წევრებს. ბატონი რატი ბრეგაძე დაინიშნა იუსტიციის მინისტრის თანამდებობაზე, ფინანსთა მინისტრის ახალ კანდიდატურას კი არ უწოდოთ ახალ მინისტრს, ბატონი ლაშა ხუციშვილი მინდა წარმოგიდგინოთ. ბატონი ლაშა დიდი ხანია რაც ფინანსთა მინისტროს გუნდის წევრი, ამდენად იგი ძალიან კარგად იცნობს სისტემას. მე მინდა ბატონ ლაშას უცხო წარმოდები როგორ ფინანსთა მინისტრის რანში, ამჯერად იგი წარმოდები გააგრძელებს თავის საქმიანობას. მთავრობის ხდომის დაწყებისას პრემიერ-მინისტრი ასევე გამოეხმაურა პოლიტიკურ კრიზისს ქვეყანაში და ჩაშლილ მოლაპარაკებებს სახელისუფლებო პარტიასა და ოპოზიციას შორის. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ მთავრობა იტოვებს უფლებას არ დაკარგოს დრო ოპოზიციის ახირებების განხილვაზე და ორიენტირდნენ უფრო იმ პრობლემების გადაჭრაზე, რომელიც აწუხებს ხალხს. ძალიან მალე დავაანონსებთ და წარმოვადგენთ მასშტაბურ პროექტებსო, თქვა ირაკლი ღარიბაშვილმა. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დაწყებული, მასშტაბურ პროექტებს წარმოადგენთ უახლოვეს
რამდენიმე კვირაში ეს ეცნება სოფლის მმართველები, ინფრასტრუქტურის ეკონომიკის მმართველები, აქედან გამომდინარე ჩვენ აღვიქმება დრო დასაკარგი ამუშინარს და აბსოლუტურად არაპროდუქტიულ მოლაპარაკებებზე დასაკარგებს. მთავრობის ხდომა დასრულებულია. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არც ერთი მინისტრის ხდომის შემდეგ მედიასთან არ გამოჩენილა იმედია ეს პრაქტიკა შეიცვლება. ბექა, მადლობა თელარ გელანდიას. იმედია მეცესთი იმედს გამოთქვა, რომელიც მთავრობის ხდომის დეტალებით გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. განაგრძობთ გადაცემას. მესამე ლოკდაუნის თავიდან ასაცილებლად ამშინარს პეტიცია დღეს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრისა და ჯანდაცვის სამუშაო ჯგუფის ინიციატივით გავრცელდა. პეტიციის ავტორებს მიაჩნიათ, რომ ვაქცინაციის პროცესის დაჩქარების პარალელურად მნიშვნელოვანია სხვა ღონისძიებების გატარება, რომლებიც ამ გაზაფხულის განმავლობაში ეფექტს ქვეყნისა და მისი ეკონომიკის შაკეტის გარეშეც მოგცემდა. რა უნდა გაკეთდეს ხელისუფლების მხრიდან და საზოგადოების? ქეთევან ჩხატარაშვილის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვას. ბატონო ქეთევან, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის და თქვენი დროისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რა ღონისძიებები უნდა გატარდეს? ამ კითხვით დავიწყეთ. პეტიციაში რა არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი, რომელიც ხელისუფლებამ, საზოგადოებამ უნდა გაითვალისწინოს იმისთვის, რომ არ მივიღოთ კიდევ ერთი ლოკდაუნი? საქმე იმაშია, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობა უნდა მოხდეს დროულად მოსალოდნელი საფრთხის შესახებ. დღეს საუბარი იყო ღონისძიებაზე, იმ კვლევის შესახებ, რაც ჩემმა კოლეგებმა გააკეთეს და თავად დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორსაც არაერთხელ აღუნიშნავს, რომ კატასტროფულად არის დაცემული პირბადეების მოხმარება მოსახლეობის მიერ. და მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეზღუდვები ჯერ კიდევ არსებობს, ამ შეზღუდვების აღსრულება არ ხდება სათანადოდ. აქ საუბარია თავშეყრაზე, ბატონი ამირანი საუბრობდა ამას წინათ, ღამის კლუბებში გამართულ წვეულებებზე და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან, რომ ეტაპობრივად ყველაფერი გაიხსნა ქვეყანაში. დღეს მე მგონი ბოლო ეტაპი იყო, გაიხსნა კინოთეატრები, ერთადერთი რაც არის დარჩენილი, ეს არის ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი. მოსახლეობას მოხსნილი აქვს საფრთხის შეგრძნება. ჩვენ ეს ერთხელ უკვე ვნახეთ შემოდგომაზე, რატომღაც ჩათვლილია, რომ პანდემიამ გაიარა და ეხა უფრო შესაძლებელია უფრო თავისუფლად მოქცევა. რაც რეალობას არ შეესაბამება, ახლა ლოგიკურად ნებისმიერ გახსნას თან დევს ინფექციის ახალი შემთხვევების რაოდენობის ზრდა, მაგრამ თუ არ მოხდება პირბადეების ხმარების მაჩვენებლის გაზრდა, თუ არ მოხდება დაუშვათ დისტანციის დაცვა, იმის გათვალისწინებით, რომ სამწუხაროდ ვაქცინაცია იმ ტემპით ვერ მიდის, რა ტემპითაც არის ასურველი, ჩვენ რეალობა დავიწყეთ. აი, ვაქცინაციაზეც კითხავთ, ხალბატონო ქეთევან, მაგრამ ანუ არ არის საჭირო ახალი შეზღუდვები, საჭირო არსებული ასე ვთქვათ რეგულაციების და რეკომენდაციების უკეთ აღსრულება, ხომ? ამაზეა საუბარი და არა ვთქვათ ახალ შეზღუდვებზე. აუცილებლად ამაზეა საუბარი, კი ბატონო. კი ბატონო, ვაქცინაციის ნაწილს რაც შეეხება ამ შემთხვევაში, სურვილი ასე ვთქვათ, რაც თქვენ და საზოგადოების ალბათ უდიდეს ნაწილს რო ვაქცინაცია იყოს უფრო სწრაფი ტემპით, ეს ასე არ არის. რა აკლია ამ პროცესს? ინფორმაციის ნაკლებობა, შესაბამისი ასე ვთქვათ ჯგუფები არ არის შერჩეული სწორად? ანუ რა აკლია ამ პროცესს? რა დაძრავდა უფრო ჩქარა? თქვენი რეკომენდაციები რა არის? პირველ რიგში ისევ და ისევ ინფორმაციის ნაკლებობა, თქვენ სწორად ბრძანეთ, იმიტომ რომ საინფორმაციო კამპანია, როგორც ესეთი, ქვეყანაში არ ჩატარებულა შესაბამისად. თვითონ თავად ვაქცინაციის პროცესი დაიწყო, მაგრამ ამ კამპანიის დაწყება დღესაც არ არის გვიან. არის საზოგადოებაში რამოდენიმე მცდელობა, გარკვეულწილად ჩანაცვლდა სახელმწიფო ამ საკითხში. კი, ეს ექსპერტების მიერ არის დაუშვათ დაგეგმილი და ხორციელდება მსურველების დახმარებით, მაგრამ კარგი იქნება, რომ სახელმწიფო ითაოს ამ კამპანიის განხორციელება. ნუ წესით სადღაც ოქტომბერ-ნოემბერში უნდა დაწყებულიყო. საინფორმაციო კამპანიაზე არის საუბარი, რომელიც არ ითვალისწინებს არც კონკრეტულ ვაქცინას და არც კონკრეტულ ვადებს. აქ საუბარი არის ვაქცინაციის პროცესის მნიშვნელობაზე, თავად ვაქცინის შექმნის ისტორიაზე თუნდაც, და ყველა იმ დღეს უკვე ბაზარზე არსებულ ვაქცინის შესახებ ინფორმაციის მიწოდებაზე მოსახლეობისთვის, რომ მოსახლეობას ნდობა გაეზარდოს ვაქცინის მიმართ და იმ ლეგიტიმურ კითხვებზე, რაც ბევრია როგორც მოსახლეობაში, ისევე ჩემ კოლეგებში, მე სამედიცინო
სფეროს მუშაკებს გულისხმობ, კვალიფიციური პასუხი იქნას გაცემული. კი ბატონო, ქალბატონო კეთილი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მაგდრომის დღესასწაული გვიახლოვდება, შარშან გვახსოვს რომ იყო შეზღუდვები, შესაბამისად საპატრულო ეკიპაჟები აკონტროლებდნენ მათ შორის სასაფლაოებზე გადაადგილებასაც და ესეც შეზღუდული იყო. როგორ უნდა იმართოს ახლა ეს პროცესი, რადგან მობილობა დღესასწაულზე საკმაოდ გაიზრდება? ამაზე არის საუბარი, ხო? არსებობს ჯერ კიდევ დაუშვათ არის რაღაცა შეზღუდვები დაწესებული. მე გულისხმობ თავშეყრის ერთად ყოფნის რაოდენობის შეზღუდვას, ანუ ადამიანების რა რაოდენობა შეუძლია ერთად იყოს. ჩვენ დავდივართ უკვე კიდევ ერთხელ ვიმეორებ არსებული შეზღუდვების აღსრულების გამკაცრებასთან და ამ აღსრულების შესრულებაზე ზედამხედველობასთან, ეს იქნება ჩვენი რჩევა, იმის მაგივრად, რომ შარშანდელივით ისევ ჩავიკეტოთ მესამედ, იმიტომ რომ ну, აღარ დავიწყებ საუბარს ამას ჩვენ ეკონომიკაზე, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს. შესაძლებელია ნაკადის მართვაც, შესაძლებელია იმის გაკონტროლებაც, დაუშვათ ვინ არის პირბადით, ვინ არ არის პირბადით და ასე შემდეგ. თავარი არის სურვილი და ეს სწორად დაიგეგმოს. მადლობა, კეთევან ჩხატარაშვილი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი იყო საქმის კურსის სტუმარი. მე მშვიდობებით მას, მადლობა მისი დროისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ამბები გელი ტევი პირველ ეთერში 14 საათზე, რომელსაც ანუ ახლავე გაუწყობთ ახალს.